დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, წარმოგიდგენთ დღევანდელი განთიადის ბოლოს სტუმარს, საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის მკვლევარი ირაკლი ხვადაგიანი შემოგვიერთდა. დილამშვიდობისა, ირაკლი, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი სტუდიის სტუმარი. წიგნი გამოიცა სახელწოდებით „პოლიტიკური წითელი ჯვარი“. Და წიგში მასახული არის რუსეთის მიერ ოკუპირებულ საქართველოში მოქმედი ქალთა იატაკქვეშა ორგანიზაცია, რომელიც ეხმარებოდა პოლიტპატიმრებს. ვცდილად გვინდა, რომ აი ამ წიგნის შესახებ მოგვითხროთ. ირაკლი, დაკარგული იყო ეს ისტორია, როგორც ვიცით, ვინ მიაკვლია და როდის გამოიცა ზოგადად ეს წიგნი, ვის ეკუთვნის იდეა? მადლობა კიდევ ერთხელ. ანუ ხატოვნად ვეძახით ხოლმე დაკარგული ისტორიას, მართლა არაფერს არ ნიშნავს ეს სიტყვა, რასაც პირველად ესმის ადამიანს. პოლიტიკური წითელი ჯვარი ჩვენთვისაც, ან როგორც კვლევარისთვის, იყო აბსოლუტურად გაურკვეველი რამ, რასაც ეს პირველად ნახე წყაროებში. თუმცა სინამდვილეში ეს არის ძალიან საინტერესო ფურცელი სამოქალაქო სოლიდარობის და ჰუმანიტარული მოძრაობის. მაგრამ არის ასევე საინტერესო მეორე მხარეც, რომ ეს არ უკავშირდება მხოლოდ საბჭოთა ოკუპაციის პერიოდს და გაცილებით ადრინდელი ტრადიცია აღმოჩნდა. მეფის რუსეთის დროს პოლიტიკურ პატიმართა დახმარების 1917 წლამდე თავისთავად, როდესაც რუსეთის იმპერიაში დაიწყო სოციალურ-პოლიტიკური მოძრაობა მე-19 საუკუნის მეორე ნახევრიდან თვითმხედველობის წინააღმდეგ ბრძოლა და გაჩნდა პოლიტპატიმართა მასა იმპერიის ციხეებში, მათ შორის კავკასიაში და საქართველოში, მაშტელ, თბილისის და ქუთაისის გუბერნიის მთავარ ციხეებში. გაჩნდა საჭიროება, რომ ვინმე დახმარებოდა ამ ადამიანებს. ერთი მხრივ არ შეიძლება შედარება პირობების, რომელიც იყო ციხეებში მეფის რუსეთის დროს და 1921 წლის მერე განსაკუთრებით საქართველოში, თუმცა პატიმრის მდგომარეობა ყოველთვის მძიმეა და განსაკუთრებით მძიმეა მდგომარეობა ოჯახის. მით უმეტეს პოლიტიკური პატიმრის, რომელიც როგორც ესე არის იდეისთვის მებრძოლი, ყველაფერს გაიღებს ხოლმე ამ იდეისთვის, რისთვისაც აღმოჩნდება ციხეში და დგება ეთიკური საკითხი, რომ რას აკეთებენ მისი ამხანაგები, როდესაც ადამიანმა სიცოცხლე გაწირა და ოჯახი და თვითონაც დახმარების გარეშე რჩება. ამიტომ ნელ-ნელა გაჩნდა არალეგალური საზოგადოებები პოლიტპატიმართა დახმარების მთელი იმპერიის მასშტაბით, მათ შორის საქართველოშიც უკვე მე-19 საუკუნის ბოლოდან განსაკუთრებით ნაყოფიერად მუშაობდა მსგავსი საზოგადოებების საზღვარგარეთ, ანუ ემიგრაციაში მყოფი თანამებრძოლების წრეში, იმიტომ რომ იქ უფრო მეტი თავისუფლება იყო, რომ შეეგროვებინათ შეწირულობები არალეგალურად შემოეგზავნათ იმპერიის საზღვრების შიგნით, და ეს გრძელდებოდა პრინციპში 1917 წლამდე, რადგან პოლიტიკური ბრძოლა არ შეწყვეტილა მეფის რეჟიმის წინააღმდეგ. ანუ როდესაც დაეცა რუსეთის იმპერია, პოლიტპატიმრები გათავისუფლდნენ და პრინციპში შეეძლოთ ეფიქრათ, რომ პოლიტიკურმა წითელმა ჯვარმა ამოწურა თავისი ფუნქცია. მაგრამ ახლა იცით, რომ რამდენიმე თვე იარსება სულ, ასე ვთქვათ, თავისუფალმა საზოგადოებამ რუსეთის იმპერიის ყოფილ ტერიტორიაზე. შემდეგ ბოლშევიკური გადატრიალების შემდეგ უკვე ახალი ტალღა გაჩნდა პოლიტიკური პატიმრების და მოსკოვსა და პეტერბურგში პოლიტიკურმა წითელმა ჯვარმა ისევ ძველებურად განაგრძო პოლიტპატიმართა დახმარება. აი უკვე 30-იან წლებში ირაკლი, როდესაც ახლა ვიცით ცნობილი რეპრესიების შესახებ, მაგ პერიოდში თუ შეძლეს და განაგრძეს მოღვაწეობა. კი, ჩვენი ანუ საქართველოს ვითარება განსხვავდებოდა თავისთავად უკვე ყოფილი იმპერიის სხვა ახლა წარმოქმნილი ქვეყნების მდგომარეობიდან, რადგან 1918 წლიდან საქართველო დამოუკიდებელი იყო, იყო დემოკრატიული სახელმწიფო და ძალიან მცირე ნაწილი იყო პოლიტიკური პატიმრების, ძირითადად ბოლშევიკური პარტიის წარმომადგენლები, რომლებიც ებრძოდნენ საქართველოს დამოუკიდებლობას და ამიტომ იყვნენ რეპრესირებული, და სრული დატვირთვით მუშაობდა ოფიციალური წითელი ჯვარი, ანუ საერთაშორისო ჰუმანიტარული ორგანიზაციის ადგილობრივი საზოგადოება. ოღონდ ვითარება რადიკალურად შეიცვალა 21 წლის თებერვალ-მარტიდან საბჭოთა ოკუპაციის დაწყების შემდეგ. იყო ერთი ორი თვე გარდამავალი პერიოდი, როდესაც მასობრივი დაპატიმრებები არ ყოფილა. ახალი ბოლშევიკური რეჟიმი ცდილობდა, ასე ვთქვათ, თავისი რეპუტაცია გაემყარებინა და ეჩვენებინა, რომ ის შურისძიებას თითქოს არ აპირებს. თუმცა აპრილ-მაისიდან უკვე მათ დაიწყეს მასობრივი დაპატიმრება პოლიტიკური მოწინააღმდეგეების და მაშინდელი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობა ეწინააღმდეგებოდა საბჭოთა
რეჟიმს და ამიტომ პოლიტპატი მართ რაოდენობა საკმაოდ დიდი იყო, 1000-ებსაც აღწევდა მინიმუმ, რამდენიმე ასეული ადამიანი პოლიტიკური ნიშნით იყო თბილისის მთავარ ციხეებში, სხვადასხვა ქალაქების ციხეებში და მდგომარეობა ციხეებში იყო კატასტროფული, შიმშილის ეპიდემიების გამო და კომუნისტურ რეჟიმს არ ჰქონდა არც სურვილი და არც საშუალება რომ პატიმრებზე ეზრუნა ნორმალურად. ამიტომ მოხდა ესეთი საინტერესო რამ, რომ თავიდან ძირითადი პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლებმა არაოფიციალურად სთხოვეს მაშინდელ რევკომს, ან რევოლუციურ კომიტეტს, რომელიც აცხადებდა, რომ ის იყო ხელისუფლების წარმომადგენელი კომუნისტური რეჟიმის, რომ მიეცათ საშუალება პოლიტიკური წითელი ჯვარი ამოქმედებულიყო, რაზეც მიიღეს ვარი, ანუ ოფიციალურად ეს არ დაუშვა რეჟიმმა. და შედეგად უკვე არაოფიციალურად იატაკქვეშეთში შეიძლება ესე ითქვას, მოხდა დაბადება საქართველოს პოლიტიკური წითელი ჯვრის კიდევ ერთხელ, ანუ საბჭოთა ოკუპაციის პირობებში. ეს მოხდა მაშინდელი იზმაილოვის ქუჩაზე, დღეს ეს არის ზანდუკელის ქუჩა ნომერი 20 სახლი. კი, ანუ ეს იყო ელენე მაისურაძის სახლი, ეს სახლი დღემდე დგას, ოღონდ თავისთავად ამის შესახებ არავის არაფერი არ ახსოვს იმ მიდამოებში, რომლის სახლში იკრიბებოდნენ მისი მეგობრები, თანამებრძოლები. ეს პოლიტიკური წითელი ჯვრის ორგანიზაცია გახდა რეალურად ქალთა ორგანიზაცია, რადგან დაეფუძნა მთავარი პარტიები, სოციალ-დემოკრატიული, ეროვნულ-დემოკრატიული, ფედერალისტების და ესერების ქალთა ორგანიზაციებს და ისინი იკრიბებოდნენ ამ სახლში, აგროვებდნენ ესე მოქალაქეებში ფულად შეწირულობებს არალეგალურად, ასევე პროდუქტს, ტანსაცმელს, პირველად საჭიროების ნივთებს, ამზადებდნენ საჭმელს ამავე სახლში და ასევე არალეგალურად აწვდიდნენ ციხეებში მსხვდომ პოლიტიკურ პატიმრებს, განსაკუთრებით იმათ, რომლებიც იყვნენ რეგიონებიდან ჩამოყვანილი და თბილისში არ ყავდათ ნათესავები, რომელსაც შეეძლოთ, რომ ყოველდღიურად პროდუქტი მიეშველებინათ მათ. საინტერესო თუ არა ამის ფაქტები ან დოკუმენტები იმ დროის რეჟიმს, როგორ გადაურჩენ ესე, ინდი როგორ ახერხებდა, რომ ერთ ქვეშა ყოფილიყო ეს და არ გახმაურებული. კი, ეს ძალიან საინტერესოა. არის ყველა დავს ასმენდა. ფაქტობრივად დობა იყო ძალიან ისეთი. კი, ანუ პირველ წლებში 1921-დან 24-25 წლამდე ვითარება არის ცოტა სხვაგვარი, ანუ საზოგადოების უდიდესი ნაწილი არის მობილიზებული რეჟიმის წინააღმდეგ და არის დიდი ბრძოლა იატაკქვეშა ორგანიზაციების და შესაბამისად ისინი დიდი მხარდაჭერით სარგებლობენ საზოგადოებაში, არავის არ ეშინია, რომ რაღაცნაირად დახმარების ხელი გაუწოდოს ამ მებრძოლებს. ამან მისცა საშუალება, რომ ქსელს ეარსება საკმაოდ დიდხანს, 21 წლის განმავლობაში 22 წლამდე ხელისუფლება, ანუ ბოლშევიკური რეჟიმი მაინც ცოტა არ იყოს, თვალს ხუჭავდა, რომ მსგავსი ორგანიზაცია მუშაობდა. ისინი ამჩნევდნენ, რომ პოლიტიკურ პატიმრებს ვიღაც ეხმარება, თუმცა დიდად არ ცდილობდნენ, რომ აი ეს ქსელი, ასე როგორც მათი ტერმინით შეიძლება ვთქვა, დაემუშავებინათ და ამოეღოთ და გაენადგურებინათ. თუმცა მდგომარეობა შეიცვალა უკვე 22 წელს, როდესაც რეჟიმი მომაგრდა და დაიწყო აქტიური რეპრესიები ყველა მიმართულებით და მაშინვე დადგა კვალზე პოლიტპატიმართა დახმარების ქსელის და დაიწყო, ასე ვთქვათ, დაპატიმრება მისი მთავარი ლიდერების, რომ ამ ქსელის მუშაობა დაებლოკა, თუმცა მაინც ვერ შეძლოდა 24 წლის აჯანყებამდე ეს ქსელი საკმაოდ ეფექტიანად მუშაობდა ძირითადად ქალების, ასე ვთქვათ, აქტიურობის ხარჯზე. დასაწყისში თქვით, რომ ეს იყო დაკარგული ისტორია. აი როგორ მოხდა, რა მიგიყვანათ მოკლედ ამ ისტორიის აღმოჩენამდე, ვინ დაინტერესდა პირველად და როგორ მიხვედით აი ამ ფაქტამდე? Ну, ისტორიაც თვითონ ინტერესის არის ცოტა სახალისო და საინტერესო. პირველ რიგში ჩვენი რუსი კოლეგების კოლეგებთან კავშირიდან გამომდინარე ვიცოდით, რომ მსგავსი ორგანიზაცია არსებობდა საბჭოთა პერიოდში, რუსეთის პოლიტიკური წითელი ჯვარი, რომელსაც ხელმძღვანელობდა მაქსიმ გორკის ყოფილი მეუღლე ეკატერინე პეშკოვა და რუსი მკვლევარები, რომელსაც ჩამოდიოდნენ ჩვენ კოლეგები, მოქონდათ ხოლმე სიები ქართველი პოლიტპატიმრების, რომელსაც რუსეთის პოლიტიკური წითელი ჯვარი ეხმარებოდა, აქედან გამომდინარე ვიცოდით. შემდეგ უკვე, როდესაც ჩვენ მუშაობდით კვლევაზე საქართველოს დამფუძნებელი კრების შესახებ, ცოტა ხნის წინ მემორიალური ალბომი დაუბეჭდეთ ამ კრების მუშაობასთან დაკავშირებით, მე ვკითხულობდი ალექსანდრე ლომთათიძის მეუღლის მოგონებებს. ალექსანდრე ლომთათიძე იყო თავმჯდომარე სამხანაგი დამფუძნებელი კრების და შემდეგ უკვე პოლიტპატიმარი საბჭოთა ოკუპაციის დაწყების შემდეგ და მისი მეუღლის მოგონებები არის ჩაწერილი 50-იან წლებში შვილის, გოგი ლომთათიძის მიერ, რომელიც იყო ცნობილი არქეოლოგი.
და აი ამ მოგონებებში რომელიც გამოქვეყნებული არ არის ზინაიდა ოქროპირიძე აღწერს თუ როგორ დაარსდა ეს პოლიტიკური წითელი ჯვარი თვითონ როგორ მუშაობდა მაშინ ვინ იყვნენ ეს ქალები ვინც პოლიტიკურ პატიმრებს ეხმარებოდნენ ან ძალიან მოკლედ და ძუნწად აღწერს ამ ყველაფერს ნუ შემდეგ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ეს ფაქტი იმსახურებდა ასე ვთქვათ, ყურადღებას და შესწავლას და ძალიან უნიკალური რამ არის ჩვენი უახლესი ისტორიისთვის და დავიწყეთ იმ ელემენტარული ხელჩასაჭინდი ცნობებიდან, რაც ადამიანებს უკავშირდებოდა სახელებს, მოძიება მაქსიმალურად რისი პოვნად შეიძლება და ძალიან რთული აღმოჩნდა ამ მიმართულებით არქივებში მუშაობა ერთი მხრივ იმ პრობლემების გამო, რომელიც სამცხარო ჩვენ არქივებში არსებობს გახსნილობასთან დაკავშირებით და მეორე მხრივ ფაქტიდან გამომდინარე, რომ ერთი საუკუნის მერე ლამის, ანუ იატა ქვეშეთში მომუშავე ორგანიზაციის ისტორია, რომელიც როგორც წესი კვალს არტყოებს, არც დოკუმენტებს, არც სიებს, არაფერს კონსპირაციიდან გამომდინარე, თითქმის შეუძლებელი იყო, მაგრამ მაინც რაღაც ეს შეუძლებელი პირველი ნაბიჯის გადადგმა ამ ორგანიზაციის ისტორიის შესასწავლად. ანუ ეს შთამომავლები, შთამომავლები ამ ქალბატონების თუ არიან, თქვა, დღეს ცოცხლები და ხომ არ ქონიათ მათთან შეხვედრა? კი, ამ ნაწილი ვისი იდენტიფიკაციაც ჩვენ შევძლებთ, იყვნენ იმ პერიოდისთვის ძალიან ცნობილი პოლიტიკური მოღვაწე ქალები, ანუ ავტომატურად შეგვიძლია ასე ვთქვა, რომ ყველა ქალი ლიდერი, რომელიც იყო საქართველოს პარლამენტში დამხმარე კრებაში არჩეული დეპუტატები 21 წლის შემდეგ აქტიურად მუშაობდნენ პოლიტიკურ წითელ ჯვარში და თავისთავად ამ ოჯახების თავმომავლებთან დიდ ნაწილთან გვაქვს კავშირი და ვიცით მათი საქმიანობის შესახებ, თუმცა არის ასე ვთქვათ თეთრი ლაქები და ამიტომ გვაქვს იმედი, როდესაც ეს ციგნი ვრცელდება, რაღაც გამოხმაურებას პოვეს. მაგალითად ძალიან საინტერესოა ჩვენთვის და ღია საკითხია, სავარაუდოდ ერთ-ერთი პირველი ხელმძღვანელის ელენე მაისურაძის ფიგურა ამ ისტორიაში, რომლის სახლშიც მოეწყო ეს ორგანიზაცია, ის ხელმძღვანელობდა თავიდან, მანამდე 1921 წლამდე ის იყო საკმაოდ აქტიური ქალი, იყო სახალხო გვარდიის მოწყალების და მისი დამაარსებელი სანდრო მაისურაძის მეუღლე და ქვრივი შემდგომ და 1924 წლამდე ის ციხეში იჯდა, 23 წელს დააპატიმრეს როგორც პოლიტიკური წითელი ჯვრის ერთ-ერთი ხელმძღვანელი, თუმცა ძიებამ ვერ მოახერხა მისგან რაღაც ინფორმაციის ამოღება, მაგრამ 24 წლის შემდეგ ის ქრება, ძალიან ტრაგიკულად შეიცვალა მისი ბედი, ასე ვთქვათ, ჩამოცილდა ამ საქმიანობას. ვიცით, რომ 30-იან წლებში ჯერ კიდევ ცხოვრობდა თბილისში და საკმაოდ დიდხანს შემდეგ ოღონდ ყოველგვარი კვალი ეკარგება და ჩვენ რაღაცნაირად იმედი გვაქვს, რომ თუკი როგორმე შევძლებთ მისი შთამომავლების პოვნას, უფრო მეტი დეტალი შეიძლება გახდეს ცნობილი პოლიტიკური წითელი ჯვრის მუშაობის შესახებ და უფრო მეტი ადამიანის სახელები და გვარები გამოიკვეთოს, რომელმაც საკუთარი სიცოცხლის ფასად აი იდეისთვის მებრძოლი ადამიანების და სინდისის პატიმრებისთვის თუნდაც რაღაც ელემენტარული მოწყალება. ამ საკითხი დაინტერესებულ მომკითხველს რაც შეიძლება მოიწიოს ციგნი პოლიტიკური წითელი ჯვარი. ნაწილი ამ წიგნის ჩვენ გავავრცელეთ სხვადასხვა ქალაქებში, ქუთაისში, ბათუმში, ოზურგეთში, ჩვენ პრეზენტაციების და წარდგენების დროს და ჯერ კიდევ ხელმისაწვდომი არის, ანუ იმ ასე ვთქვათ, სივრცეებში, სადაც ეს პრეზენტაცია ჩატარდა. ნაწილს ვავრცელებ და კიდევ არის დაგეგმილი მსგავსი ასე ვთქვათ, საჯარო წარდგენება ამ წიგნის და რამდენიმე მაღაზიის ქსელში შეიძლება მისი ნახვა, ბიბლიოში არის. ციგნის მაღაზია შაქრობაბუაშიც შეიძლება მისი ნახვა და ლიგამოშიც იქნება ილია ომის ციგნის მაღაზია. ბოღმე სიმართლე მომდანებისთვის საუბრისთვის შეგასწენით ჩემს ნომერს ახლავს საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის კვლევარი ბატონო ირაკლი ხვადაგიანი.